მოგესალმებით, Geo Club Gaming-ი და დღეს გადავიღებთ Gmod-ის ერთ-ერთი multiplayer-ის მოდს, Prop Hunt-ის gameplay-ს მე ვარ დაჩი. მე ვარ თაზო. და მე სანდრო. დავიწყოთ. ვინც არ იცის რა არის Prop Hunt-ი, Prop Hunt-ი არის ორი თიმი, ჰანთერები და პროპები. მე ვარ პროპი, ჩვენ პროპები ვართ და ვიქცევთ სხვადასხვანაირ ნივთად, რამეთ და უნდა დავიმალოთ ჰანთერებს. მე ვარ მაუსი, всё. სადაც მინდა იქ დავიმალე, ძალიან პატარა ვარ. ვაიმე, ვაიმე და მე ხო, ვაიმე, ვაიმე. ეს ლამაზად სკამი. თქვენ შეგიძლიათ გარეს მოდი შეიძინოთ Steam-ზე, თუ გინდათ რომ multiplayer ითამაშოთ. მაგრამ ამას სჭირდება ფული. დიახ, $5 და 99 ცენტი ხო, მაგრამ ეს ზაფხულთან თანამშრომელი სასწაული დიდი ხარჯი ზაფხულთან ზამთრის, მაშინ ძალიან ხო, ეხა 2 იანვარამდე იყო ფარდატოება და $1 და 59 ცენტი ღირდა სწორედ ამ დროს მოვასწარით რომ ნავთისებრად ჩაიქცა. ანუ ამ სერვერის DJ-ს დაუძახეთ ერთი რა. ის რა არის? ის რა სიმღერა არ მესმის. ვაიმე რა სიმღერა? საშინელ ადგილზე. ერთი, ხუთი. ვაიმე რა იდიოტობაა. ვაი ვაი, კაცე, კაცე, აა ესე ვიქნები უფრო. What the fuck? ბუგა, ბუგა, რა არის? მე ვერ მიპოვი, ანუ ვერანაირად. თქვენ სამი ვართ თვითონ არ მიპოვი. არა. თაზო აღარ არის უკვე ალბათ. არა, მიშველს, მიშველს რა. ვერ დამიჭერს, ვინჩესტერს ვერაფერს ვერ იზავა. პაკა პაკა პაკა. ვაიმე, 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 ვაიმე. ჯიმ რომ ტაპ დააჭირ ეგ. ჯიმოს აქვს სხვადასხვა ჯიმოს აქვს სხვადასხვანაირი მოდები. იმ მოდებში, იმ მოდების გეიმპლეის აუცილებლად შემოგთავაზებთ. რა იყო, რა კნავი ხარ, რა ხდება? ვაიმე, რა ხდება? შვიდი ჰანტერი მომზადდა. მე კი ხუთჯერ ჩანაბულები. ხუთჯერ ჩამი შვიდი, ოთხი არის დარჩენილი. ბიჭი ხუთჯერ არა, ხუთჯერ ჩამიარა ჰანთერმა დებილია და ვინძრეოდი და არა, რომ შემოვიდეს და ყველაფერი გათხრიკოს, მაინც ვერ მიპოვს. ვაიმე, ვარ და სად ვარ? ვინძრეოდი, მე ვინძრეოდი და მაინც ვერ შემამჩნიეს. მარტო თქვენ ხართ? ბიჭი ხა მე მიყურეთ, თავს მე ხა აყერავებული ვარ და სწორედ ვდგავარ. სწორედ ხარ. აუ, აზრი არა აქვს, ეგ როგორ შევტრიალდები? ვაიმე, ჩემ ოთახშია ერთი ჰანტერი. არა. ვაიმე, მგონი დამიღა, მგონი დამიღა. ხო, მგონი დამიღა. არა, არა, დებილია, დებილია, არა. აცა, არა. სად დედებს? აი აქ რას იცავს? არაფერი არაა. ხო, არა, ყველაფერს უცარ რა და პროსტა ისე აკაკანებს. ხო. დებილი. წავიდა. წავიდა ე დებილი. 45 აქვს სიცოცხლე, მალე მოკვდება. ავი გამიარა ეცი ხო ე გამიარა ესე. ეხლა რას? აი დარწმუნებული ვარ ეს ხალი მოვიგეთ დაჩი. ვიცი. არა. კი რა 45 სამი წამი. ჰანთერია და ორი ხარ. 45 წამი. ა ხო ერთი სამი ჰანთერი. ეხლა მე წინასწარ რა მოხდება. და შენ მოჰკლავენ და სანდრო შენ რო გეგონება რომ ბოლო წამზე მოიგე ამ დროს მოჰკლავენ. არანაირად. ჩემი აზრით აა მოდი ნახე. ვერც ერთს ვერ მოგვკლავენ, ვერც ერთს ვერ მოგვკლავენ. აი დარწმუნებული ვარ მე მოვიგე, შენ თუ არა მე ვერ. ა ხო, ეხა ეგრე დარწმუნებული. შენ არა, შენ არ ვიცი მოკლედ, იმიტომ რომ არ ვიცი. ძალიან საკაიფო ადგილზე ვარ. წარმომიდგენე მე ვარ ჰანთერი. არა გამოჭიმული ვარ. გადაყირავებული ხარ მე მგონი. მე გამოჭიმული ვარ, ეს სამ დამალვე გამოჭიმული ვარ ეს. წავედი, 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 წავედი. არა. მოვიგეთ! აუ დაჭი დებილი, აჰა, შო. ბოლო წამზე. აი ხო თქვი რა. რა აი რა მინდა შენ მოგვიგე, მე ბოლო წამზე გავიქეცი პროსტა. ხომ გითხარ? მინდა სანდრო რავი, მინდა სანდრო იქეთ მაგას. ძალიან მაგრა დავიმალე ეგ. მე? მე გამოჭიმული ვიყავი და ვერ მომკლეს. რა მნიშვნელობა? თუ არის ხო მოკლე. შენ მოხვდი ბოლოს. ბიჭო ბოლოს იმენა ერთ წამზე პას გავიქეცი ღადაობი, მაინც აზრი აღარ ქონდა. რასაც არ სრულ არ გიტეხეს და გაიქეცი. არა, სრულ არ ავიტეხიათ, პროსტა გავიქეცი. არა, მართლა. არა, სრულ არა. პროსტა სამი წამი ვიყო და შენ მის თვითონ გავიქეცი, კი არ უსრულია. ვინ მიხვდებოდა ბიჭო, მან დრო ვიყავ. ე წავედი რა. აბა დაიწყო დამალობანა. ე სად მოხვდი? რა ვიცი, შენ გამოკლები. აუ რა სახიანი სიმღერა? აუ წიო ეხა სადაა ეს არ არის, ეს არა. ა გაჩხრი კი არ ეს არის. ვსიო, თუ მე ვარ ჰანტერი, ყველა მკვიდარია ვაფშე. პატი არის. არა ბიჭო, იფიქრე აქ ვირა მოხდებოდა და ყველა რას ეძე? ჯინჯერი? ანუ უნდა იყოს და ისეთ ადგილას უნდა იყოს, სადაც კვირა მოხდებოდა. ვაიმე არ გადამაფრა ვაიმე! სანდრო მოდი. ცოტა დრო იყო გამიშ. მოდი. ხო. წავედი და იმას ქენი. აქ იმას ისროლე. აი აქ. რატო? რომ მოკლა. აქ არის რომ. უეტველი იცი რო აქაა? ბიჭო სად ხართ? რა ვიცი იქნება. არ მგონია აქ არ იქნება. რამე ისეთ ადგილას შეჭეჭყილი იქნება. სად, სად? გაიბინა. სად? და რა? თუ შენ გადაამტვრიე რაღაც. ალბათ მე დავამტვრიე. ვაიმე დედა. მე კომპიუტერს ჩავუჯდები. აუ რა პატარა. მიდი შენ XP-ში წადი და მე წავა. აა სტიმი აყენია, აა სტიმი. აა სტიმი. აუ და რამდენი ქაუნტერია? კაი, რატოს კომპიუტერია? ორი წუთი დარჩა. აი თქვენ კომპიუტერს რა ორი თქვენ კომპიუტერს კარგად ხედავთ? კი. აი იასამნისფრად ხედავ რატომღაც. რაი? აა აი. არა რა იასამნი. იასამნისფერი არა რა კომპიუტერი. ა თქვენ არ დივანი როგორ ჩანს? იასამნისფრად ჩანს? აა არა არა. აა რა ფერია? მოიცა რა გარეკანი ერთ წამ? ჩემ ეს დივანი პროცესორი მთლიანად რა ფერია? პროცესორი? პროცესორი. ნაცრისფერი. აა შენ ჩვენ გვაქვს ეტყობა რაღაც ისა ტექსტურა სხვანაირად შეგრებული. თავ კი და წერია ბეფი კომპიუთერ. არა, ბიფი კომპიუთერ. აი დანარჩენი ყველა ტექსტურა მარტო ეს ხო დავაგეთ მორჩა. რა არა, მე არ მევჯები. ძალიან ცოტა ტექსტური იმისინგება, ეს არა ვთქვათ არაფერია. არა, არ უნდა წავაგოთ. თუ წავაგეთ, ანუ ვერ მოიგებ და არ მოგება ჩემთვის სული. აა ყვეჩა. შენი და ლოგიკა ასიანი. შენ არ მოთხოვე ხალობა რომ იბურბულებ? კი. მაგდარია. სად მე ნიუკს დავხარჯავ რა? აუ, იმის პროჟექტორის ოთახში იქნება ერთი. რა გადაიკიდი, არ არის მაგ პროჟექტორის ოთახში არა. იქნება. ოი ბან მას რატო ვერ ვიღებ? ბანძი ადგილია, მანდ ვინ უნდა იყოს? ბიჭო, აი, მაგიტო იქნებიან მანდ რომ ყველაფერს რომ ბანძი ადგილია და არავინ არ მოვიდა. სინამდვილეში კი აუ, არა, არ წავაგოთ. არა, დარჩნენ. აზრი არა. აზრი ყველაფერს აქვს. არა აქვს ჩვენ ყველაფერს. მოგებასაც. არა აქვს ყველაფერს. და ჩვენ თუ არ მოვიგეთ, ის ნიუქი ვისროლო? მე ზღებე გამონათქვამი, აი სამი წამი როა დარჩენილი და ხუთი ტიპი როა პროპი დარჩენილი, აზრი აქვს, არა აქვს. რო ამბობენ აზრი ყველაფერი, არაფერსად არა აქვს. რა ვიცი, არია დარჩენილი 2%. 1, 8, აი, ხედავ რაღაცას. არა, და დავინდა. სპეციალურად გავიდა. მაუსად ვერ ვიქცევი. წავიდე კაბინეტში. აუ, ეს ტელეფონი. მაუსი ვარ ისე. მაუსად მოულობ თქვენვე? ვირ? კომპიუტერთან. ხო და ვირ ვიქცე? ვაიმე მიშველეთ, ვაიმე. სად არის კაბინეტი ხალხო, მიმასწავლეთ. სად წავიდე, რა ვქნა? აუ, კაბინეტ, ვაიმე! გურჩა, ვაიმე. აქ არ გაქანდა ჩემი სიცოცხლე? ჰა მაუსი ქვევით ჩავაგდე, ეხა გადავიქცევი. ეს რა არის, კარიბში ვერ შევდივარ. მაუსი ვარ. აქ არ დამთავრდა ჩემი სიცოცხლე. მეც მაუსი ვარ, ვაიმე, რა ვქნა არ ვიცი. ქეთაჩემ. აა! ტერაქტი მოიწყეს. შეთი. მე მაუსი ვარ და გავდივარ კორიდორებში და ვერავის ვერ ვხედავ. სად არიან? მე ეს ჩავრჩი რა, მალე რა საკაიფო ადგილზე ვარ. რაღაცა ძალიან იქაა. მე კიდე მაუსი ვარ. ბედურ. ეს საფრთხე ჭიჭყი. დუ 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 დუ. მან როგორ გაძლებ ამ გავაფართოვე. ბიჭო, დიბილი ხარ, რატო გახვედი? არა, გამინახა. არა. მომკლავენ ხო? არ მომკლავენ. სად წავედი? არა, ვერ მომკლავენ, შანსი არ აქვს. აი, მთელი სასტავი მე ბიჭო, მთელი სასტავი მე მოვმზდევ, შენ ვინ უნდა მოკლა? მთელი სასტავი მე მოვმზდევ, ერთი ნიუკი გავამაზინე. ვაიმე რა მაგარი სპეცი ვარ. ვაიმე ძალიან მაგარი სპეცი ვარ. ეს ვაიმე მაგრა ვაღადავ, აი იცი როგორ ვიღადავე მე აუ საღომე. აი, წავიდა, წამოვა, წავიდა, წამოვა. მე დამინახა და აი ვერ ვეღარ მიპოვე, всё, ვიღაცასთან ერთად ვარ. და დარტყმებული ვარ, ეგეც პრობლემაა. ქეთაში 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 აღარ გონები? ამაში რა გგონია? თვე აღარ. თვე აღარ. ნე მთელი აი, უეჭველი მოვიგებთ ამ. მთელ თემებს ვაღადავებ. მთელ თემებს ვაღადავებ. ნე ქეთაში ვაიმე მთელი 6 ჰანტერი თუ რამდენი ბიჭო მთელი ჰანტერები გავაღადავე. ვაი ტერიტორია ვქნები და ნახავ ვინმე თუ მოდის შენ. ეხა ნახე სად ვარ, შო ვერასოდეს ვერ მიპოვიან. სად ხარ? აი იმის ქვეშ ხარ? აუ რა მთელი ჰანტერები ავყალე მიყურებდით აზო? ბიჭო იმენე სანდრო? აუ. ა მთელი ჰანტერები იცი რა ვქენი? სანდრო შენ სად ხარ? აი, უყურე. აუ ორივე ისეთ ადგილზე ხარ, შანსი არ არის ვერ გიპოვე. მე შემიცუდე ბიჭო აი მე შემთხვევით მოვედი ამ ადგილზე. მე ჰანტერები შემიცოდნენ ბიჭო. რა შენ მოხტა ეგრევე შენ ხტა. 1 2 3 4 5 სანდროს შეშინებული ბიჭო, შემოხტა წავიდა. ექვსი ჰანტერი დამზევდა გამწარებული და აი ვერაფერი ვერ მიქნეს ცოცხალ და ერთი მქონდა სიცოცხლე, ერთ სიცოცხლეც ვერ გამო. იდიოტი ჰანტერი. ხო, ყველას ერთი აქვს. იდიოტი არა აქვს ყველას ერთი. იდიოტი მეც ერთი მაქვს. ანუ ესე ეს ეს რომ ეს არ კვდება, მირბიან. ბიჭო, აი ეს რათა კუთხე შეიმალე და ამ დროში გამოვა და წავა, წავა, წავა. მე ისევ ეგრე ვგიზამ, ბიჭო, მერე აი გარედან და ექვსი ჰანტერი ვაიმე. აი მაგ მომენტში იქა უფრო სასაცილოა. ხუთი ჰანტერი დარჩა და მე და სანდრო დავრჩით, ისევ მე და სანდრო. სანდრო, ჩვენ მაგრები. არა, კი, კიდე ოთხნი ხართ. ა ხუთნი ხართ. კაი, ჰანტერები ოთხნი არიან. კოინდი ბისთური დარჩა შენ, სანდრო, ტრელო არელო და მაწარდა. Oh, English, oh, English, who is staying in English? რა who is staying? ვაიმე, მაიკლის ხმა იყო. დენ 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 დენ. აუ, მაიკლის ხმა იყო. სპექტრატორი ვარ და ხო დავდივარ. მოვიგეთ. აი, მე რო არ ვიყო, აი. მოვიგეთ. შენ რო არ იყო, თითქოს მე მიგონია ხო, აქეთ ხო დავდიოდი მე. მე ისე გავაღალ. ხალხო. ხო. მე ვარ სპექტატორი, აქეთ რო დავდიოდი, ანუ მისი მაიკლის ეწამ ხალხი. რომელი მაიკლი? GTA 5? ხო. აქ სხვადასხვა ხმები არის აქ. აი ნებისმიერი თამაშების ხმებია, Rockstar-ის და ლავაში და ყველაში და ხმა იყო მაიკლის. და რა თქვა? ნუ არ ნუ კარგი არაფერი. აა. ინგლისი იტყვა. არ მინდა. მივხვდით. იბილ სიტყვა. დენ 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 ქეთაჩემ. ამან დეთრანზე ისე მივეჩვიე რომ აა გადაკრით ყველას ნა ნა ნა. ა გაწიოკებთ ყველას. მთელი ოფისი ავაწიოკე, გადავკრი ყველაფერს. ა პოინტ შოპი არ არის? ბოდიშით ორი წუთი არ ვიყავი, ეხლა მოვდივარ. მოდიხარ კი არა პრობლემა პატარა დამილაგას ბანკში და ჰა. სანდრო გავიდა? არა, აქ ვარ, აქ. მიხსოვს ჩართული ტანცი მანცები რომ აღარ შემიძლია. ტანცი მანცი. აუ რა სიმღერაა ჩართული გლეჯს. მე რუსტა მოყვები. ივძე. სონგია იმენა 2015. ო, გავტეხე შუშები. აჰა. აუ სად იქნებიან აქ? კაბინეტშია თუ რაც ქვია პროჟექტორის ოთახში. მიზარებ ეხა ამ ცალ-ცალკე პირდაპირ ნიუკს ვისვრი რა. აქედან არ ო, სად იქნებიან? აი აი ხედავ, ხედავ, ხედავ. რას ხედავ? ცისფერი ჭიქა. სად არის? აი გარეთ გავიდა ეხა. აი აი მთელი სასტავი მივიდა. ვაიმე! აუ ეს პატარები რომ არიან ინერვიულები, ისე გარეთ გავიდა. 7000. სად წავიდა? სად წავიდა? აქ ამოდის აი ისე. აქ არის, აქ არის. ეხა როგორ მაგვიმებს? ნიუქი მაგდა თუ აქეთ სად წავიდა? არა! ნიუქი გამაზე ბიჭო? ვარ. როგორ ვერ კვლავ ახლა უტრუკები. ბიჭო როგორ სად არის? მოკლეს. სად გაქვს რა? გაბიძებთ სად გაქვს რა? ღადაობ? აუ ამ პატარა ჭიქამ დაგვაგოიმა. აგა მუტურკები ვარ ზღა. ყველა დაგვაგოიმა ვაფშე. ახო ახლა მოვალ. აუ მე ვიცი ეგ სადაც იქნება. აი წინაზე სადაც. აუ მაუსი გარბის, მაუსი გარბის. ე ჩემნაირად დაგვაგოიმებს ყველას. აი აი ვიცოდი რომ აქ იქნებოდა, გარეთ გამოვიდა, არა არა აგერ არის. ვაიმე არა. სად წავიდა? ისევ გამექცა. აუ აი აქ იყო სადღაც ისევ. ხო, რამდენი ხანი დავრჩა? ერთი წუთი დავრჩა, რამდენი დარჩნენ? აი მაუსი! არა, შანსი არ აქვს. ეხა შემომჩნიე წერამ სადღაც და მაუსი, მაუსი! სად აუ მაუსი? გარეთ გარბის. გზას მოუჭრი. ახ ტიში მძორო! აი მაუსი! სად არის? აა ბიჭო, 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 მაუს, მაუს. პატარა მძორი! ვადებინებს. გვაგოიმს. აი აი ეს არა. უ გადაცვალა რა ნაკლები. პატარა მძორი. აი აქ ჩავიდოდა. არა. ხალხო, აი ამ რაუნდის დამთავრების მერე დავამთავრებთ რა ვიდეო, კაით? ხო, ისე მთავრდება. არა, სამი, ორი, აუ, არ. ერთი. რაუნდ მეშვიდე დასრულდა და ჩვენ ვიდეოს დასრულებას მივუახლოვთ და კეთილი მშვიდობებით გეშვიდობებით ჯერ.